კრებულში მინდელი სახელობის შახცე საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის წარმომადგენლებთან ერთად ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს და ასევე წიაღისეულის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. შეხვედრა საქნახშირი GIG ჯგუფის ხელმძღვანელობის ინიციატივით გაიმართა. საქნახშირის გენერალურმა დირექტორმა ჯამბულ ჯაყელმა მათ შახტში დანერგილი უსაფრთხოების ახალი სისტემის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. 2018 წლის მაისის თვიდან საქნახშირი GIG ჯგუფის მიერ ტყიბულში მინდელი სახელობის შახცე დამონტაჟდა და ფუნქციონირებს ჰაერის მავნე ფეთქებად საშიში აირების კონცენტრაციის კონტროლისა და ავტომატური შეტყობინების საშუალებები, ასევე მოსამსახურე პერსონალის დეტექციისა და მონიტორინგის ელექტრონული სისტემა. ამასთან ერთად დამონტაჟდა თანამედროვე ტიპის დისპეჩერიზაციის პულტი და კავშირგაბმულობის სისტემა. სხვადასხვა მაკონტროლებელი უწყების წარმომადგენლები ადგილზევე გაეცნენ შახტში დანერგილ სისტემებს და შრომითი უსაფრთხოების დამონტაჟებული ინოვაციური სისტემის დადებით მხარეებს. მხარეები თანხმდებიან, რომ ახალი სისტემა უსაფრთხოების მეტ გარანტიებს ქმნის. აღნიშნული გააადვილებს და უფრო მეტ უსაფრთხოების სისტემას დახვეწავს, უფრო მეტად დახვეწავს უსაფრთხოების სისტემას, რაც მეტ გარანტიებს იძლევა უსაფრთხო შრომითი პროცესებისათვის. წინ გადადგმული ნაბიჯი გახლავთ ეს სამ სისტემების დამონტაჟება და შახტის ადმინისტრაციას წარმატებებს უსურვებთ. ეს არის უახლეს თანამედროვე სისტემა, რომელიც შეიძლება უკვე ითქვას, რომ გაშვებულია მათ ექსპლუატაციაში და თანდათან ეტაპობრივად ეს სისტემა დაიხვეწება, დაემატება კიდევ რიგი კომპონენტებისა, რომელიც სრულყოფს საბოლოო ჯამში ეფექტურ მუშაობას და მივიღებთ ერთ-ერთ გამართულ, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების კიდევ ერთ მნიშვნელოვან გოლს, რომელიც უზრუნველყოფს ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვას. ემატება ერთი პროგრამა, ერთი კომპონენტი, რომელიცაც ჩვენ მემზადები და უკვე ნახევარი შეიძლება ითქვას უკვე შევისყიდეთ დანადგები. ავარიული გამთიშველი. აღნიშნული პროგრამა მთლიანად დაახლოებით ბევრ პროგრამას მოიცავს. ასევე შეიძლება ამაზე დამონტაჟდეს ლოკომოტივების და ელმავლების ადგილსამყოფელის განსაზღვრა, ისევე დეტექცია. და ნელ-ნელა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეხლა გვინდა ავარიული გამთიშველები დავაყენოთ. ესე იგი, გაზის აწევის შემთხვევაში, პროცენტულად აწევის შემთხვევაში, ავარიული გამთიშველი უზრუნველყოფს მთლიან უბანზე ელექტროდანადგერებზე მომუშავე ყველა ტექნიკის გათიშვას, მხოლოდ დარჩება ვენტილაცია. და განიერების შემდეგ უკვე შეიძლება უკვე ცვლის უფროს და იქ მომსახურე პერსონალს ჩართან უკვე გაუშვან დამატებით. უსაფრთხოების ახალი სისტემა 400 მეტრის სიღრმეზე დამონტაჟდა და შახტების განსაკუთრებული გეოგრაფიული რელიეფის გამო სპეციალურად ამ გარემოსთვის შეიქმნა. არსებულ სისტემაზე მუშაობა საქნახშირმა ერთი წლის წინ დაიწყო და მასზე ჩინელი და უკრაინელი სპეციალისტები მუშაობდნენ. მოხდა ყველა იმ პერსონალის გადამზადება, ვისაც სისტემასთან მუშაობა უწევს. უახლოეს პერიოდში მინდელი სახელობის შახტზე სისტემის ახალი კომპონენტების ათვისებაც იგეგმება, რის შემდეგაც აირების მომატების შემთხვევაში ყველა უბანი აღიჭურვება დენის ავტომატური გამთიშველებით. ელმავლებზე დაყენდება ჩიპები, რაც საშუალებას მისცემთ მარტივად დაკონტროლონ ელმავლის ადგილმდებარეობისა და გადაადგილების მარშრუტი. კომპანიის მხრიდან ახალ უსაფრთხოების სისტემაზე გადასვლისთვის და ტექნოლოგიური აღჭურვისთვის 1,200,000 დოლარის ინვესტიცია განხორციელდა.